მოდი დავხაზოთ ამ მოლეკულის წერტილოვანი სტრუქტურა და საინტერესო მაგალითს აღმოვაჩენთ, ანუ აღმოვაჩენთ რომ საინტერესო მაგალითია ეს, იმიტომ რომ შემთხვევით არ შეიძლება ამ სტრუქტურში დახაზო, თუმცა მაგასაც გამოსავალი აქვს თავისი და ახლა ნახავთ. ესე იგი, ვიცით რომ აზოტი არის მე5 ჯგუფის ელემენტი, ამიტომ აქვს 5 валенტური ელექტრონი, ჟანგბადი არის მე6 ჯგუფის ელემენტი და 3 იცალი აქვს, ამიტომ 6 * 3, ესე იგი ჯამში ეს იქნება 18 + 5, ანუ 23. მაგრამ 23-ს უნდა მიუმატოთ კიდევ 1, იმიტომ რომ ეს არის ანიონი, სინამდვილეში. შესაბამისად, გვექნება ამას პლუს კიდევ 1 ელექტრონი, ანუ სულ აქვს 24 валенტური ელექტრონი, ხო, 24 валенტური ელექტრონაა აქვს საქმე. ცენტრალური ატომი იქნება азоტი და დავაკავშიროთ ის სამ ჟანგბადთან. ახლა ვიცით რომ ეს ბმები არის კოვალენტური, ესე იგი 1 2 და 3 ბმა გვაქვს. ესენი არიან კოვალენტური ბმები, ამიტომ წვილები არიან ელექტრონის რეალურად შესაბამისად, აქედან დაგრჩა მოაკლდა 6, სამი წველი გვაქვს ელექტრონების გათვალისწინებული ბმებში. გვაქვს 18 ვალენტური ელექტრონი დარჩენილი, ხო? ახლა ეს ვალენტური ელექტრონები მოდი გადავანაწილოთ განაპირა ატომებზე, რაც არის აი ეს ჟანგბადის ატომებითან ოქტეტი უნდათ ამ ჟანგბადებს, ამიტომ 2 ელექტრონი ამ ბმაში მოიეზრება და 6 თიწეულს შეავსებინებს ამ ოქტეტს. შესაბამისად, ჩამოვუწკრივოთ ყველას, ჩამოვუწეროთ უბრალოდ 6 6 ელექტრონი. და ეხლა თიწკოს დასრულებულია ყველაფერი, ანუ თიწკოს მართლაც დააკმაყოფილოთ ყველაფერი, მაგრამ თუ დააკვირდებით თვითონ азоტის არა აქვს ოქტეტი, არა და азоტისაც უნდა რომ ოქტეტი ჰქონდეს. ასე რომ ერთი ვარიანტი არის რომ აუტგეც და მაგალითად ავიღოთს აი ეს წვილი ვთქვათ ნებისმიერი წვილი ამ ზედა მმ ნუ ნახაში არ მშნეობა აქვს ერთი წვილი ავიღოთ ელექტრონების და გაზიარდეს ეს წვილი азоტთან ხო და მაშინ გვექნება ასეთი სტრუქტურაoverlineoverline მომფჩილებიანად გადაوزر ბრადგან მაინც ანიონთან გვაქვს საქმე და ეგრე უწერთ ხოლმე გვექნება აქეთს იგივენაირივითარება ამ ჟანგბადებთან ხო და ზიმუც გქონება 2 ბმა, გქონება 2 ბმა, ესე იგი ამას ექნება თავიანთი 6 6 ელექტრონი და ამას ექნება დაrchenილი 4 ელექტრონი ასე და ის 2 იქნება ცასული ბმაში. და ახლა შეგვიძლია მივაწეროთ, აი ეს მინუსიც და ეს უზარმაზარი მინუსი არ გვინდა და და ახლა გვაქვს 0 ელომანი სტრუქტურა, ხო? მაგრამ იქნებ იქნებ შემიძლებ თქვა რომ აი აქედან ავიღე ეს ელექტრონები და ეს gauziare азоც ხო? მაშინ რა აღმოჩდება? რამ დგომარებაში ვიქნებით? მოდი, ბევრი რომ არ ხატო, ესეთ ხერხს მივმართავ. აა, დავაკოპირებ ამას. ამ შემთხვევაში განსხვავება იქნება ის რომ აქ წავშლი ამ ბმას, აქ ექნება თავისი ორი ელექტრონი და აქედან წამოა ორი ელექტრონი, ანუ აი ამ ორი ელექტრონზე არის საუბარი და გვექნება ახლა ბმა. აა ам ჟანგბათი იქნება, მოკლედ კიდევ ერთი ბმა, азоც. და ნუ, სწორად მიგხვით ალბათ, მესამე ვარიანტიც გვაქვს. მესამე ვარიანტი იქნება, სადაც სადაც აი, ამ წқуილზე არის უბრალოდ, ნუ ამ ჟანგბადზე არის საუბარი, ამ ჟანგბადიდან ერთ-ერთი წқуილზე, რომელიც გაუზიარდა азоც და ამ შემთხვევაში ისეო, ეს ორიგინალი რაც ახო წაუშალოთ, ამ ამ ჟანგბადის ელექტრონებს არ მიوەკარებს და აქეთ გექნება ახალი ბმა და ამასაც წაუშალოთ ერთი წқуილი. ელექტრონებს. ესე იგი, გვაქვს სამი სხვადასხვა წერტილოვანი სტრუქტურა და ამათ უწოდებენ რეზონანტულ, ან რეზონანტულ, რეზონანტულ სტრუქტურებს ალბათ. ნუ სახელის იდეა ალბათ ის არის, რომ ეს სტრუქტურები ერთმანეთთან რეზონირებს, ანუ იდეა არის ის, რომ მეტრაკლავად ერთი და იგივე, აა, მსგავსი ისეთი ეიუც არის, მაგრამ თავის სპეცი შეიძლება ამათგან რომელიმე იყოს. შეიძლება არასწორი იდეები დააბადოს ამან, შეიძლება რაღაც მაგალითად შტაბის შეიძლება დაარჩეს ამ რეზონანსული ანუ max-ი ტყვის გამო, რომ ამ molekulis მდგომარეობა ისეთია, რომ მონაცვლეობს აი ამ სამ ფაზას შორის, თქვათ ამ სამ მდგომარეობას შორის. ეგ არ არის სინამდვილეში ასე. სინამდვილეში გვაქვს, ვიცარება რომელიც არის ამ სამის ერთგვარი ჰიბრიდი, ასე ვთქვათ, ერთგვარი ნაჯვარი. და ეს გამოიყურება შემდეგნაირად. ესე იგი, გვაქვს азоტი, ბმაში სამ ჟანგბადთან, და იმის ნაცვლად, რომ რომელიმე ჟანგბადზე ვთქვათ, რომ აი მიסי ელექტრონების წვილი არის გაზიარებული ბმის სახით азоტთან მასია გადასული. ამისი ნაცვლად ვამბობთ რომ სამიესთვის აი ოდნაოსი ხდება, სამიესთვის გარკვეულ წილად ასე ხდება. სამიეს ელექტრონების წვილი არის გარკვეულ დონეზე დელოკალიზებული. ანუ ნუ ძალიან უხეშად რომ თქვათ, ადგილშეცვლილია დაoverlineობა შეცვლილია. ანუ რეალურად არ არის იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაშიც იქნება და მაგალითად მხოლოდ ერთ-ერთი მათგანისთვის რომ მომختار იყოს და დანარჩენი ორი დარჩენილი იყოს ჩვეულებრივად, ხო? შეესაბამება სადამო შეაკეთებთ ასეთი სახით ასე წვეტილს ვაკეთებთ ანუ ბმის ნაცვლად ასეთი სწორი ხაზის ნაცვლად ბმისთვის წვეტილ ხაზს ვაკეთებთ რაც ნიშნავს რომ i am i am ჟანგბადისტვის არც ორმაგი ბმავი აქვს თლადს азоტთან არც ერთმაგი ანალოგიურად ვაკეთებთ ამ ჟანგბადისტვისაც მოდი ცოტა უფრო ადეკვატური რომ იყოს აქეთ ხaris გავაკეთებ და ამ ჟანგბადისტვისაც ასე ანუ სამი ჟანგბადის მეტრანკლებად განიცديს აი მე თითო ელექტრონული წყილის დელოკალიზებას. ანუ ბოლონდი არც ერთმა ბმაში არიან азоტთან და არც ორმა ბმაში. ეხლა შეიძლება გაიჟდოს კითხვა, აი რა ვიცით რომ ეგრე არის, ხო? ძალიან კარგი არგუმენტი არსებობს ამ ისტვის და ძალიან მომწონს მე. ვიცით იმიტომ რომ ვიცით რომ სამივე ჟანგბადსთან ბმის მანძილი არის ამაზოტისთვის თანაბარი. ანუ სამი ჟანგბადი თანაბარ მანძილზე ამ азоტისგან ასე ვთქვათ. რომი იყოს ვითარება, სადაც ერთი ჟანგბადი არის რატომაც შეთხოვითად არჩეული, რომელიც იზიარებს ელექტრონულ წყვილს азоტთან ბმაში და დანარჩენი ორი, არა, მაშინ ამ ჟანგბადთან უფრო ახლოს იქნებოდა азоტი დანარჩენებთან არა. ნაკლებად ახლოს. მაგრამ ვიცით რომ აი ასეთი არის ვითარება და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვა რომ მართლაც ესა სწორი წერტილოვანი სტრუქტურა, სადაც მიუთითებს რომ ტიჩეული ჟანგბადისთვის ცოტა განსხვავებული და არის ვითარება, არც ბოლომდე ორმაგი ბმა, არც ბოლომდე ერთმაგი ბმა, ანუ ელექტრონები ბოლომდე გაზიარებული არ არიან азоტთან, მაგრამ რაღაც ყველაზე კარგი ტერმინია დელოკალიზებულები, ანუ location ან ლოკალიზაცია ხო არის ადგილ მდებარეობა და აი ესა შეცვლილი რაღაც ტონეზე